37 პირდაპირ ეთერში ბრუნდება მართული კოალიციის ახალი რეალობა, თანამშრომლობის ახალი რეჟიმი, პარლამენტში მოახლოებული არჩევნები და ძალთა ბალანსი არჩევნებამდე 6 თვით ადრე არსებობს თუ არა აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების ფუნქციონირების პარალიზების საფრთხე და რა მოლოდინი არსებობს მომავალ საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით. დღეს 20:30 შეკითხვებს პარლამენტის თავმჯდომარე უპასუხებს. ბატონ დავით, მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ დრო. ბატონო დავით, ბოლო დღეების განმავლობაში დაძაბულია ვითარება ყარაბაღში, თუმცა მხარებმა ცეცხლის შეწყვეტის შესახებ გადაწყვეტილება უკვე მიიღეს, რაც ბუნებრივია ძალიან კარგია. თუმცა იმ შემთხვევაში კონფლიქტის დროულად ესკალაცია ვერ მოხერხდა. საინტერესოა რა გამოწვევის წინაშე შეიძლება აღმოჩნდეს საქართველო და ამოდროულად მთლიანად რეგიონი. მე მივესალმები იმ ფაქტს, რომ ამ წუთის მდგომარეობით მხარეებმა განაცხადეს ცეცხლის შეწყვეტის თაობაზე, აიღეს ეს ვალდებულება. მე მინდა ვისურვო, რომ ეს ვალდებულება შესრულდეს. დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის გააზრებული ვალდებულება ორივე მხრიდან აღებული. ეს არის შედეგი ძალიან სერიოზული გავლენიანი საერთაშორისო სტრუქტურების, საერთაშორისო მოთამაშეების ჩარევის, დროული ჩარევის ამ პროცესში და მინდა კიდევ ერთხელ გამოთქვა იმედი, რომ არამხოლოდ ეს კონკრეტული შეთანხმება შესრულდება, არამედ თავიდან იქნება აცილებული ნებისმიერი სხვა ტიპის ესკალაცია შეერაღებული დაპირისპირების. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ გვაღელვებს, რა თქმა უნდა, ჩვენი მეზობელი მოძმე ხალხების ბედი, თითოეული გარდაცვლილი ადამიანი, ეს არის დანაკარგი, ეს არის ძალიან დიდი ტრაგედია. ამასობაში ჩვენ გვაღელვებს საკუთარი ქვეყნის უსაფრთხოება და ჩვენი ბედი. იმიტომ რომ ეს უკვე, მე მგონი, თითოეული მოქალაქისთვის სრულიად აშკარაა, სრულიად ნათელია, რომ მოძმე აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის შეერაღებული კონფლიქტი, ეს პრაქტიკულად ნიშნავს საქართველოს თვის უმძიმეს მდგომარეობას, რომელიც არ დამთავრდება კარგით არც ერთი ქვეყნისთვის, არც მეორისთვის, არც საქართველოსთვის. მიზეზებზე მე არც კი შევჩერდები, იმდენად ნათელია, როგორც გეოგრაფიული მდებარეობა, როგორც ჩვენი ურთიერთობები ერთმანეთთან, როგორც შემადგენლობა ჩვენი მოსახლეობის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ საქართველო ყოველთვის იყო მშვიდობის მომხრე, საქართველოს ყველა ხელისუფლება ცდილობდა იმას, რომ კონფლიქტი არ გაღვივებულიყო და დღევანდელი ხელისუფლებაც მოწოდების სიმაღლეზე ამ თვალსაზრისით, მე ვიცი რომ იყო ყველა შესაძლო ზომა მიღებული, რაც ჩვენს ხელთაა, მაგრამ ამ ნაწილშიც უნდა ვიყოთ რეალისტები. მე მოვისმინე ცოტა იყოს ცოტა ხმა მაღალი განცხადებები იმის თაობაზე, რომ აი ჩვენ თავაზობთ შუამავლობას და ასე შემდეგ. აქ ცოტა უფრო სერიოზულად უნდა შევხედოთ ჩვენ ამ ძალიან სერიოზულ მოვლენას და კონფლიქტს. მე მინდა ყველას შევახსენო, რომ ყარაბაღის კონფლიქტი და ზოგადად ამ ეს თემა არ არის ახალი თემა. აქ ჩართულია მსოფლიოს ყველაზე ძლიერი სახელმწიფოები, მინსკის ჯგუფის სახელწოდებული ფორმატი, სადაც ამერიკის შეერთებული შტატები, საფრანგეთი, რუსეთი არიან წამყვანი მოთამაშეები და სწორედ ამ წამყვანი და უძლიერესი სახელმწიფოების მცდელობით ხერხდება ხოლმე ხან შუამავლობა, ხან წარმატებულია, ხან წარუმატებელია. ასე რომ ასეთ ვითარებაში საქართველოს როლი ძალიან დიდია სახალხო დიპლომატიის განვითარებაში. თბილისში, საქართველოში ძალიან ბევრი შეხვედრა შემდგარა და დარწმუნებული ვარ შედგება კიდეც, მაგრამ ჩვენ არ უნდა გქონდეს იმისი ამბიცია, პრეტენზია, რომ რაღაცნაირად ჩვენ შევძლებთ ამ კონფლიქტის დარეგულებას. ჩვენ ხელს შევუწყობთ, მაგრამ უნდა ვიყოთ რეალისტები. მზადყოფნა, ამას ვამბობ, ჩვენი მზადყოფნა უნდა იყოს იმაში, რომ ჩვენ მზად ვიქნებით, ხელი შევუწყოთ ყველა სამშვიდობო ინიციატივას. მაგრამ ზედმეტი ინიციატივები ჩვენი მხრიდან არ ამგონია იყოს პროდუქტიული კონკრეტულად ამ საკითხში და ზოგადად სხვა თემებში და საკითხებშიც. მე ამას რატომ უსვამ ხაზს? ჩვენი პოლიტიკა დღემდე იყო და უნდა დარჩეს ძალიან დაბალანსებული. ორივე ქვეყანამ, ორივე ერმა იცის, რომ საქართველოს მხრიდან არ იქნება რაიმე ფარული მოქმედება ვინმეს წინააღმდეგ. ჩვენს ხელში არ იქნება არასოდეს ომის ბერკეტი, ომის გასაღები, ან შეერაღებული უპირატესობის მოპოვების გასაღები რომელიმე მხარეს. ჩვენს ხელში არის და იქნება პირიქით შერიგების, მშვიდობის, დეესკალაციის ბერკეტები და ამას ჩვენ ყოველთვის გამოვიყენებთ, ისე როგორც საკუთარ ქვეყანაში გამოვიყენებდით. ამიტომ მე კიდევ ერთხელ მინდა მიმართო საქართველოს მოქალაქეებს, მიუხედავად მათი ეროვნებისა, მათი განწყობებისა, შევინარჩუნოთ სიმშვიდე. დღეს საქართველოს პარლამენტის წევრებმა, აზერბაიჯანული ეროვნების, სომეხი ეროვნების წევრებმა, ქართული ოცნების წარმომადგენლებმა
მემგონი მაგალითი მოგცეს ამ თვალსაზრისით, როდესაც გააკეთეს ერთობლივი განცხადება და ყველას მოუწოდეს სიმშვიდისკენ, დეესკალაციისკენ, ეს არის სწორი ნაბიჯი, ეს არის სწორი მიმართულება და ჩვენ ეს უნდა მოახერხოთ. იმიტომ რომ ხედავთ ჩვენს რეგიონში პრობლემები მრავლდება და არ მცირდება. ეს პრობლემები, როგორც ჩვენი მოუგვარებელი საკითხები საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის და მიმდინარე ოკუპაციის ნაწილში, ეს არის ფეთქებაცაში ვითარება და ამას პასუხისგებლობით უნდა მოეკიდონ ჩვენი მეზობლებიც, მათ შორის სომხეთი, აზერბაიჯანი, როდესაც საქართველოში მიმდინარე პროცესებს ეხება საქმე, ჩვენ ასეთივე პასუხისგებლობით უნდა მოეკიდოთ ამ თემას და კიდევ ემეორებ, მე მოხარული ვარ, რომ ამ წუთისთვის არის შედეგი და მინდა მჯეროდეს, რომ ეს შედეგი იქნება გაგძობადი. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ შენ არჩუნდება. კი ბატონო, რაც შეეხება არჩევნების თემას, საქართველოს პრეზიდენტმა დღეს საღამოს 8:00-ზე, 20:00-ზე დანიშნა ბრიფინგი და უკვე ცნობილია 2016 წლის არჩევნების თარიღი, ეს არის 8 ოქტომბერი. ბატონო დავით, მე პირადად არ მახსოვს ასე ნაადრევად გამოცხადებული თარიღი. ანუ რა შეიძლება ემსახურებოდეს, ეს საინტერესოა და ზოგადად პოლიტიკური ტემპერატურის მატებას თუ ელოდებით წინასარჩევნო პერიოდში. იცით, ოქტომბერში საპარლამენტო არჩევნები იქნებოდა, ამას არავის ხედა შეხსენება არ ჭირდებოდა, ამიტომ თუ ინეს ტემპერატურა უკვე აწეული აქვს, ან უკვე გვაქვს აწეული, თარიღის გამოცხადება ამაზე გავლენას არ იქონიებს. პირიქით, თარიღის ადრე გამოცხადება იქონიებს დადებით გავლენას ყველასთვის, პოლიტიკური სუბიექტებისთვის, რომლებსაც შეეძლებათ გაცილებით უკეთ დაგეგმონ საკუთარი კამპანია, უკეთ მოემზადონ და ასე ვთქვათ, ფორმაში შევიდნენ მაშინ, როდესაც ეს ყველაზე სწორი და უკეთესია. ეს იქნება ძალიან კარგი საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის, დამკვირვებლებისთვის, იმიტომ რომ საერთაშორისო დამკვირვებლების თემა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ხოლმე, იმიტომ რომ იწყება წინასადამკვირვებლო მისიები, დამკვირვებლების მობილიზება, ისინი გეგმავენ ჩამოსვლის თარიღს, წასვლის თარიღს, ეს იქნება კარგი და ეს მიანიშნებს კიდევ ერთ ძალიან მნიშვნელოვან რამეზე, რომელიც მე მინდა რომ დამკვიდრდეს საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში. მეც პირადად სულ რამოდენიმე ხნის წინ გამოვთქვი საჯაროდ ეს სურვილი, რომ კარგი იქნებოდა თუ პრემიერ-მინისტრი და პრეზიდენტი ამ თემაზე ადრე იმსჯელებდნენ და არა გვიან, იმიტომ რომ მე ძალიან კარგად მახსოვს ჩვენი სამწუხარო პრაქტიკა. მე მახსოვს არჩევნები, რომელიც დანიშნა მაშინდელმა ხელისუფლებამ დაახლოებით 10-20 წლის წინ და ეს არჩევნების დანიშვის ქაღალდი ჯიბეში შეინახა პირდაპირ გაგებით პრეზიდენტმა მაშინ. ძალიან მაღალი უცხოელი სტუმარი იმყოფებოდა საქართველოში, ბატონი მაკ-კეინი და ორი დღე სვანეთში ისე ისეინეს ერთად, რომ ჩვენ არავინ არ ვიცოდით, რომ არჩევნებია დანიშნული. ორშაბათს დღეს გამოცხადდა ეს, რომ არჩევნების თარიღი თურმე დანიშნულია და ამ შემთხვევაში მოიხსენება საარჩევნო კოდექსი, არჩევნების თარიღს აბავს ყველაფერ დანარჩენს. რამდენი დღით ადრე უნდა მოხდეს რეგისტრაცია, წარდგენა კანდიდატების, კამპანიის დაწყება და უამრავი თემა, ეს უკანა ითვლება არჩევნების თარიღიდან. აღმოჩნდა, რომ მეორე დღე იყო გამოსასვლელი დღე, მარიამობა იყო და პრაქტიკულად ჩვენ დაგვრჩა 9 დღე იმისთვის, რომ მოგვესწრო პარტიების დარეგისტრირება ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. აი ასეთ ხრიკებზე მიდიოდა ხოლმე ხელისუფლება, იმიტომ რომ თავად იცოდა არჩევნების დღე, ყველაფერი დაგეგმილი ჰქონდა ამ დღეზე, აწყობილი და სხვებს აყენებდა ძიმე მდგომარეობაში. ამიტომ ახლა 8-ში შეიძლებაოდა 15-ში აჯობებდა 20 ოქტომბერს და ასე შემდეგ, მე შეიძლება მქონდეს რაღაცა მოსაზრებები, მაგრამ თავისთავად ის, რომ არჩევნების თარიღი გამოცხადდა, ეს არის კარგი. ის, რომ სწორედ პრეზიდენტის და პრემიერ-მინისტრის კონსულტაციების შედეგად მოხდა ეს, როგორც რასაც კონსტიტუცია მიუთითებს, იმიტომ რომ არჩევნების თარიღს ნიშნავს პრეზიდენტი პრემიერ-მინისტრის თანხმობით კონტრასიგნაციის, ამიტომ აუცილებელია მათ შორის კონსულტაცია. ასე რომ მე მგონია, რომ ეს კარგია, მხოლოდ კარგია ადრე გამოცხადება. კიდევ მეორე კონკრეტულ თარიღთან დაკავშირებით ალბათ იქნება განსხვავებული პოზიციები, ზოგს უფრო ადრე აწყობს, ზოგს უფრო გვიან, მაგრამ ერთი რამ არის გასათვალისწინებელი, რომ კონსტიტუცია ოქტომბერს განსაზღვრავს როგორც საპარლამენტო არჩევნების ჩატარების თარიღად, ეს ერთი. მეორე, დღეს მოქმედი სისტემა, მაჟორიტარული არჩევნების სისტემა, რომელშიც ჩვენ უკვე დღევანდელმა ხელისუფლებამ საარჩევნო ბარიერი, ზღურბლი გამარჯვების მოსაპოვებლად ავწიეთ 50%-ამდე, ეს ნიშნავს რას? რომ მეტ ოლქშია მოსალოდნელი მეორე ტური. მეორე ტურის ჩატარება სჭირდება მინიმუმ 2 კვირა. ასე რომ ოქტომბრის პირველ ნახევარში ძირითადი არჩევნების თარიღი შესაძლოა ამითიც იყოს გამართლებული, რომ ოქტომბერის განმავლობაში მოესწროს მეორე ტურების ჩატარება კლიმატური პირობების გათვალისწინებითაც სხვადასხვა ადგილებზე და ასე შემდეგ. ასე რომ მე პირადად რაიმე მინუს ამაში ვერ ხედავ,
კარგია რომ ადრე გაიგო ეს ყველაფერი. ასე საკმაოდ ცხელი ოქტომბერი გველის როგორც ჩანს. ცხელ ოქტომბრამდე ცხელი ზაფხული გველის და ოქტომბრის ტემპერატურა განპირობებული იქნება ზაფხულის ტემპერატურით. სწორედ აი ამ ტემპერატურასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, ანუ რესპუბლიკური პარტია და კოალიციაში მიმდინარე პროცესები, რაც ბოლო პერიოდში განხორციელდა და მოხდა. რესპუბლიკური პარტია ფაქტია, რომ დამოუკიდებლად მიიღებს მონაწილეობას არჩევნებში 2016 წლის 8 ოქტომბერს დანიშნულ არჩევნებში, თუმცა მანამდე არ გადიხართ კოალიციიდან, არტოვებთ თანამდებობებს და უმრავლესობაშიც რჩებით, ხომ? რამდენად მოახერხებთ აი ამ არსებულ ფორმატში ერთიანობის შენარჩუნებას? თუ წინ უნდა ველოდოთ, ვთქვათ, საპარლამენტო კრიზისს? ასეთი ანონსიც რამდენჯერმე მოსმენთ? რესპუბლიკელებმა ჩვენს განცხადებაში ძალიან კაფიოდ გამოთქვით ჩვენი პოზიცია. და ჩვენ თქვით, რომ არავითარ შემთხვევაში არ ვარ დაინტერესებული დესტაბილიზაციით, პოლიტიკური კრიზისებით, სამთავრობო კრიზისით, საპარლამენტო კრიზისით და არანაირი კრიზისით არ ვარ დაინტერესებული. და ის რაც ჩვენს ხელშია და ჩვენ შეგვიძლია ამაზე გავლენა მოახდინოთ დადებით, ჩვენ ამას შევეცდებით. ამასთანავე ეს მხოლოდ ჩვენზე არ არის დამოკიდებული, ეს დამოკიდებულია პარტნიორებზე, იმავე კოალიციური სისტემის პარტნიორებზე და პირველ რიგში დომინანტ პარტიაზე, წამყვან პარტიაზე, ქართულ ოცნებაზე. პარტია ქართულ მოცნებამ დაანონსა უკვე თავისი პარტიული ყრილობა, რომელიც მაისის შუალი წვებისაა დაგეგმილი და ჩვენ ეს დღე ძალიან მნიშვნელოვან მომენტად მიგვაჩნია, იმიტომ რომ დავინახავთ რა ხდება პარტია ქართულ ოცნებაში და ჩვენ განცხადებაში ძალიან ღიად და მკაფიოდ განვაცხადეთ, რომ პრემიერ-მინისტრ კვირიკაშვილს აქვს პარლამენტის ნდობა, მათ შორის რესპუბლიკური პარტიის ნდობა და ნდობა აქვს იმ პროგრამას, რომელთაც მთავრობა მუშაობს ამ წუთის მდგომარეობით. ეს ასე გაგრძელდება თუ ვერ გაგრძელდება, ამაზე სერიოზულ გავლენას იქონიებს ის, თუ როგორ ჩამოყალიბდება პარტია ქართული ოცნება წინას აღარჩევნოდ, როგორც პროგრამული ღირებულებით თვალსაზრისით, ისე პერსონალური თვალსაზრისით. ეს შესაძლოა ბევრს ჩემს კოლეგას, ოპონენტს, არ ვიცი, მეორე მხარეს არ მოეწონოს და ჩათვალოს რომ რაღაც ზედმეტად ვერების სხვა პარტიის საქმეებში, მაგრამ ეს ასე არ არის. იმიტომ რომ რესპუბლიკური პარტია ყველა ჩვენი პარტნიორისთვის არის მოცემულობა. ხედავენ, ვიცნობენ, იციან, მოვწონვართ, არ მოვწოვართ, ასეთი ვიღივართ, ისეთი ვიღივართ, რაც ვართ ეს ვართ. ამიტომ დღემდე, როდესაც ივან ბატონო ბიძინევანიშვილმა ჩვენ პარტნიორობა შემოგვთავაზა 4 წლის წინ, შემოგვთავაზა იმათ, ვინც ვიყავით და როგორებიც ვიყავით. რაც შეეხება პარტია ქართულ ოცნებას, ის არის სერიოზული განახლების თუ დაანონსებული რეფორმის პროცესში და ჩვენთვის მნიშვნელოვანია ეს რეფორმა რა მიმართულებით წავა. იმ მიმართულებით, რომელიც კიდევ გარკვეული პერიოდი შეგვაძლებინებს ერთად კოალიციური პასუხისგებლობის და თვითის ძიდვას, თუ ვეღარ შეგვაძლებინებს მაისშივე, ივნისშივე. მე მინდა კანდიდატი დამოკიდებული იმ ადამიანებზე, იმ პირებზე, ვინც უკვე ამ დეტალებში ვეღარ ჩავალ, ამ დეტალებში ახლა ვერ ჩავალ, თუმცა გპირდებით, რომ აი მაისის მეორე ნახევარშივე, როგორც ეს ყველაფერი გაირკვევა, სრულიად ღიად და სხვა საჯაროდ მოგახსენებთ რა არ შეიძლება დამჭა თუ როგორ წარმოვიდგენია და არ წარმოვიდგენია და ასე შემდეგ. ამიტომ მე მინდა იმედი გაუცრუო იმ მაყურებელს თუ იმ ამორჩეველს თუ იმ მოქალაქეებს, რომლებიც თვლიან, რომ ესე იგი ის პროცესები, რაც ახლა მიმდინარეობს, ასე კარგად წავა, არ იქნება პრობლემები, არ იქნება ასთა სხვადასხვაობა, არ იქნება ძალიან სერიოზული დებატები, მათ შორის საჯარო, იქნება ასთა სხვადასხვაობა, იქნება ასე ვთქვათ, წვავე დებატებიც პარლამენტშიც, ეთერებშიც. თუმცა აზრთა სხვადასხვაობა კოალიციაში აი ზუსტად ეს არის. კონკრეტული ფაქტებიდან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ მანამდეც იყო. იყო ხოლმე, მაგრამ საჯაროდ გამოდიოდა აზრთა სხვადასხვაობის, მე ვიტყოდი 5%, 7%, 9%, ჩვენ იქნა ყოველ შემთხვევაში. ამ ვითარებაში, სადაც ვართ ახლა, როდესაც პარტიები კონკურენტულ რეჟიმში გადავდივართ, ჩვენ უნდა შევძლოთ ის, რომ შესაძლოა ჩვენი თქვათ განსხვავებული აზრების 80-90% საჯარო სივრცეში გამოვიდეს, მაგრამ ამის გამო ტრებად არ უნდა მოვეკიდოთ ერთმანეთს. აი ეს არის მთელი ამბავი. ამიტომ ისინი, ვინც თვლიან, რომ უი, აბა რა მოხდა, რაფერი არ შეიცვალა, ესენი მაინც იქ არიან. არ არის ბატონებო და ქალბატონებასო, ძალიან მნიშვნელოვანი რამ შეიცვალა და ეს ნელ-ნელა და ყოველდღიურად უფრო გახდება ნათელი, მაგრამ მე მგონია, რომ ეს შეიცვალა ქვეყნისთვის ასიკეთოთ. მე მგონია, რომ ჯობდა ამ შექმნილ ვითარებაში ასე წასვლა. ანუ ეს ახალი სიტყვა, ბატონო დავით, შეიძლება ეთქვას, რჩებით თანამდებობებზე პარალელურ რეჟიმში უნდა აწარმოოთ წინასაარჩევნო კამპანია. აცხადებთ, რომ 80% აზრთა სხვადასხვაობის გამოვა საჯაროდ და საზოგადოება ამას გაიგებს. აი როგორ წარმოგიდგენიათ, ანუ მინისტრები, აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები შეიძლება ეთქვას, რომ იქნებიან ოპოზიციაში? აი მოდი ამ თემას ჩავარვალოთ. ამ თემას ჩავარვალოთ თუ შეიძლება. იცით, ჩვენ უნდა შევძლოთ
და თუ ამას ვერ შევძლებთ, ფაქტ ძალიან ბევრ ამას ვერ შევძლებთ. ჩვენ უნდა შევძლოთ ის, რომ განვასხვაოთ დღევანდელი ამოცანა ხვალინდელი ამოცანისგან. იმიტომ რომ ჩვენ არჩევნებზე, როდესაც მივდივართ, რესპუბლიკური პარტია ძირითადად რაზე ილაპარაკებს? ილაპარაკებს იმაზე, რომ ჩვენ რას გავაკეთებთ, თუ მეტი გავლენა გვექნება მომავალ ხელისუფლებაში, თუ ამორჩეველი მეტად დაგვიჭეს მხარს. მაგალითად, ჩვენ ვამბობთ, რომ საჯარო სამსახურის რეფორმას ჩვენ გავატარებთ გაცილებით უფრო მაღალი ტემპით და ჩვენ საჯარო სამსახურს არ დავინახავთ სოციალური დახმარების სისტემად. ცოტა განმარტავ თუ შეიძლება. მაგალითად, არის ასეთი გაგება, რომ როგორ შევამციროთ შტატები, თქვათ, თვითმართველობაში ან განათლების სისტემაში, როცა ამდენი ადამიანი უმუშევარია. დამით რა გამოგვდის? ჩვენ ხარისხიანი და მაღალი კვალიფიკაციის პედაგოგებს რომ მივცეთ სათანადო ხელფასი და მათ ჩვენ შვილებს უკეთ ასწავლონ, ამის ნაცვლად იმ წირ თანხებს ვანაწილებთ იმ ადამიანებზე, ვისაც სამუშაო არ აქვს, ანუ მათ სოციალურ პრობლემას ვაგვარებთ, მაგრამ სამაგიეროდ ჩვენი შვილები რჩება ნაკლებად განათლებული. ჩვენ ვამბობთ, რომ ეს არასწორი მიდგომაა. სოციალურ სისტემაში ჩვენ შეიძლება გქონდეს დახმარების მოდელი, შესაძლოა პედაგოგების სერიოზულ ნაწილს ჩვენ შევთავაზოთ ერთი წელი წელწადნახევარი იმავე ხელფასის შენარჩუნება, ოღონდ იმ საქმისგან ჩამოშორება, რომელსაც კარგად ვერ უძღვება. ანა ნებისმიერ სხვა სფეროში, საჯარო სამსახურის სფეროში. ამაზე გვექნება ჩვენ საუბარი ძალიან სერიოზული. ამაზე ჩვენი კოალიციური ფორმატში თუ დააყენეთ ეს ინიციატივა და თუ დააყენეთ ეს შემთხვევაში რა იყო ხელშემშრელი ფაქტორი? ანუ ჩვენ უნდა შევთანხმებულიყავით ძალიან ბევრ ამაზე. მაგალითად, თვითმართველობის კანონ პროექტის პირველი ვერსია, რომელიცაც ჩვენ ხარს უჭერდით, რომ დაიდოს მაგიდაზე და ბოლო ვერსია რაც მივიღეთ, აქ არის ძალიან სერიოზული განსხვავებები. იმიტომ რომ ჩვენს კოლეგებს კოალიციაში ჰქონდათ და დღესაც აქვთ და ეს დასაბუთებული ლოგიკური არგუმენტებია. მე არ ვამბობ ისინი ცუდებიან, ჩვენ კარგები ვართ. მე ვამბობ ჩვენ განსხვავებულები ვართ. თვლიდნენ რომ ქართველი ხალხი სოფლად და რაიონებში არ არის მზად თვითმართველობისთვის. ანუ ჩვენ თუ მათ მივცემთ მეტ უფლებებს, ისინი ამას ვერ აწევენ, ვერ გამოიყენებენ. ჩვენ ვამბობთ რომ მთლიანად ქართველი ხალხი თუ მზადაა სახელმწიფოებრივი ცხოვრებისთვის, რა უბედურება დაგვემართა მე და თქვენ იმავე ქართველი ხალხის ნაწილს, როცა ჩვენი სოფლის და ჩვენი რაიონის საქმეებია გადასაწყვეტი. ანუ თუ მთელი ეროვნული მასშტაბით ჩვენ არჩევნებში მონაწილეობთ, ვიცით, რომ არ არიან ისინი მზად. იმიტომ რომ არგუმენტები არის იქეთ. აი აქ რო იჯდეს ახლა ჩვენი ოპონენტი, გვექნებოდა საინტერესო კამათი. ეს კიდევ იმერება არ ნიშნავს იმას, რომ ისინი ცუდებიან, ჩვენ კარგები ვართ. ჩვენ განსხვავებულები ვართ, მაგრამ ამ თემაზე კამათმა რატო უნდა მიგვიყვანოს აუცილებლად იქამდე, რომ ვერ შევძლოთ ხვალ იმავე მთავრობის ხდომაზე, იმავე ყარაბახის პრობლემებთან დაკავშირებით ქვეყნისთვის სწორი გადაწყვეტილების მიღება. ან თუ ვინმეს აქვს იქეთ ამ ხრიდან რაიმე მოსაზრება, რომ პარლამენტის თავმჯდომარე ასე უკეთ გააკეთებდა თავის საქმეს, რატო არ შეიძლება მე ეს მოვისმინო და ამის გამო ტრები არ გავხდეთ? ეხლა შექმნილ ვითარება რისი ბრალია? ეს იმის ბრალი არ არის, რომ ჩვენ ზედმეტად და ნამეტანი გვიყვარდა ერთმანეთი. ეს იმის მოტანილია, რომ ჩვენ შევძელით ერთმანეთის ატანა აქამდე და მომავალ არჩევნებისთვის თქვით, რომ მოდი ხალხმა გადაწყვიტოს, ჩვენ ერთმანეთი უნდა ავიტანოთ კიდე თუ აღარ უნდა ავიტანოთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. იმიტომ რომ ბოლო კვირებში, ასე ვთქვათ, საკმაოდ საინტერესო მოვლენები განვითარდა ამ თვალსაზრისით. მოგესალმებით, იყო გარკვეული შიდა კოალიციური თემები, რომელიც ჩემ და გასაკვირად ჩემი კოლეგების მხრიდან მოინაცლა როგორც რესპუბლიკური პარტიის და კიდე ერთ-ერთ სუბიექტ შორის დაპირისპირება. მაშინაცა ჩვენ ხედავდით, რომ არა ბატონო, აქ ორ პარტიულ დაპირისპირებას თან არ გვაქვს საქმე, აქ ღირებულებით თემაზე გვაქვს საქმე. აქეთ მივდივართ თუ იქეთ მივდივართ? როდესაც დავინახეთ, რომ კოალიცია როგორც კოალიცია არ აღმოჩნდა შემძლე იმისა, რომ ამ თემაზე კაფიოდ და ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებული პასუხი გაეც ან აქეთ ან იქეთ, ეს იყო ძალიან სერიოზული სიგნალი იმისთვის, რომ მოიცა, ჩვენ როგორც ჩანს გვჭირდება ეხლა გარკვეულ წელად გადატვირთვა. იმიტომ რომ ის ამოცანები, რომელმაც ჩვენ ერთად დაგვაყენა, იყო სრულიად განსხვავებული. ჩვენ გვინდოდა ავტორიტარული რეჟიმის მოცილება საქართველოსთან. რეჟიმის მოცილება ხდებოდა არჩევნებში გამარჯვებით. არჩევნებში გამარჯვების შემდეგ ჩვენ დაგვაწო პასუხისგებლობა ქვეყნის მართვის. მე ვარ კმაყოფილი იმითი, რომ საქართველოში პირველად 3 წელიწად ნახევარი კოალიციამ გაძლო მრავალპარტიულმა, ასეთი რამ ამ ქვეყანაში არ ყოფილა. ყოველთვის ხელისუფლებაში იყო მონოლითური ერთპარტიული სისტემა, ერთ ადამიანზე აწყობილი და თითქოს ყველაფერი კარგად იყო. აქ ჩვენ მოახერხეთ სხვადასხვა იდეოლოგიის შეხედულებების ადამიანებმა ქვეყნის წინ წაყვანა, დღემდე მოყვანა,
თუმცა უამრავი რამ ვერ შევძელით. Მე მგონია რომ ჩვენ რომ მეტი ყოფილიყავით კოალიციაში რესპუბლიკელები, გაცილებით უკეთ ეკნებოდა საქმე. ჩემი პარტნიორები თვლიან რომ ახ რესპუბლიკელებს ხელი არ შეეშალა, ჩვენ ხო უფრო შორს ვიქნებოდით. ამასობაში მე მგონია ორივე უნდა შევთანხმდეთ რომ ჩვენ რომ ერთად არ ყოფილიყავით, ახლა მის ხელს ააკაშვილი ჯდებოდა იქ სადაც იჯდა. Და 8 ოქტომბრის არჩევნებს კი არ გამოგვიცხადებდა, მიიტანდა ბოლოს სადღაც და საერთოდ სადიკი რა იქნებოდა ამ ქვეყანაში. ამიტომ ჩვენ უნდა გავუფრთხილდეთ იმას, რაც ერთად გავაკეთეთ და მომავალს ვინ უკეთ წარმოიდგენს, ვინ უკეთ დაანახებს მოსახლეობას საკუთარ საჭიროებას, ეს მომავლის საქმეა. თუმცა ის დეტალები, რამდენ ხანს, როგორ, რამდენ ხანს შევძლებთ ჩვენ თავრობაში ყოფნას, რამდენ ხანს შევძლებთ უმრავლესობაში ყოფნას, კიდევ მერე ეს მხოლოდ ჩვენზე არ არის დამოკიდებული, ჩვენი პრიორიტეტი ასეთ შემთხვევაში. რა თქმა უნდა არის ის, რომ არ უნდა ვავნოთ ქვეყანას, წარმოიდგინეთ ერთი წუთით, არ მინდა რა აპოკალიფსები დავხატო, მაგრამ აგე ის პრობლემა, რომელსაც დაიწყეთ ჩვენ დავიწყეთ მე და თქვენ საუბარი, თქვათ ის პრობლემა ძლიერდება და ამის ფონზე უი საპარლამენტო უმრავლესობა დაიშალა პარლამენტში, ესე იგი უმცირესობას დაიშალა, ესე იგი მთავრობას აღარ აქვს დასაყრდენი და ქვეყანა არის ამ დღეში. სერიოზული კრიზისი. ეს არ არის კარგი ამბავი. ეს შეიძლება მოხდეს მაინც. ეს შეიძლება თავიდან ვერ ავიცილოთ, მაგრამ ჩვენ ამას არ გეგმავთ, ჩვენ ამისთვის არ ვიხწვით, ჩვენ ეს არ გაგვიხარდება. პირიქით შევეცდებით ეს არ დავუშვათ. ანუ იქნებით ხელშემწყობები იმისთვის, რომ ეს არ მოხდეს ბატონო. ვიქნებით ხელშემწყობი, ეს რო არ ყოფილიყავით, ჩვენ გუშინწინვევით ყოდით, რომ წავედით. ახლა ჩვენმა კოლეგებმა ეროვნული ფორუმიდან ეს გადაწყვეტილება და გუშინწინ რომ გეთქვათ წავედით. ეს ვერსია ყველა ვერსია იხილებოდა, იმიტომ რომ პარტიამ გადაწყვეტილება მიიღო საკმაოდ ესეთი განსჯის შედეგად, ვერსიების აწონდაწონის შედეგად და ჩვენ ქვია საქართველოს რესპუბლიკური პარტია. ანუ ქვეყნის პარტია ქვია. ჩვენ ვართ საქართველოს ნაწილი. ესე იგი რა, ნაწილი რო ვართ, ჩვენ მთელ საქართველოს ვიფიქროთ. ანუ სტაბილურობა შეინარჩუნეთ თქვენი დარჩენით და ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი ამ გადაწყვეტილების. ჩვენ ამ წუთის მდგომარეობით ხელს უწყობთ იმას, რომ საქართველო მივიდეს მშვიდობიანად და რამე სერიოზული კატაკლიზმების გარეშე არჩევნებამდე და ჩატარდეს ნორმალური სამართლიანი არჩევნები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ხაზი. პარალელურ რეჟიმში რამდენს მოვახერხებთ სხვადასხვა მიმართულებით, რამდენ კარგ კანონს მივიღებთ ჩვენს კოლეგებთან ერთად, რამდენ კარგ გადაწყვეტილებას მიიღებს თავრობა, ეს ძალიან ბევრ ამეზეა დამოკიდებული. ამასობაში სრული თავისუფლება აქვს პრემიერ-მინისტრ კვირიკაშვილს, რომელსაც ჩვენდობა აქვს არა მხოლოდ იმაში, რომ მართოს თავრობა და ჩვენს მინისტრებსაც გაუძღვეს, ჩვენდობა აქვს იმაშიც, რომ ნებისმიერ დროს მიიღოს გადაწყვეტილება. თუ მას აღარ ჭირდება, თუ ის თვლის, რომ თავრობას აფერხებს რესპუბლიკელი მინისტრების იქ ყოფნა, მასაც შეუძლია მიიღოს ეს გადაწყვეტილება და ჩვენ განცხადებაში ეს ძალიან მკაფიოდ ვთქვით. ამიტომ დადგა დრო, როდესაც კოალიციურმა სისტემამ გარკვეულწილად თავი ამოწურა, ოღონდ ეს არ ნიშნავს იმას, რომ დღესვე უნდა მივანგრმოვაგრიოთ ყველაფერი. ეს არ იქნება სწორი. მაშინ რატო უნდა მომცეს მე ხმა ამორჩეველმა ოქტომბერში, თუ მე დღეს აპრილში, იმის გამო რომ ოქტომბერში არჩევნებზე ცალკე გასვლას ვაპირებ, რამე ისეთი ჩავიდინე, რომელმაც შეამცირა მოსახლეობისთვის უსაფრთხოება, რომელმაც გაზარდა მისი, არ ვიცი, ხარჯები, რომელმაც დააკარგინა მას სამუშაო, რომლის გამოც მან იგრძნო თავი ნაკლებად დაცულად, რომლის გამოც მან დაინახა, რომ ქვეყნის ის ამოცანები, რაც საერთაშორისო ასპარეზზე გვაქვს დასახული, ის ვერ შესრულდა. ამიტომ კიდევ მეორე, ჩვენ ეს შეიძლება მოგვიწიოს. ეს არ იქნება ჩვენი არჩევანი, ეს არ იქნება ჩვენი მხრიდან სასიხარულო ამბავი. ისე როგორც ბოლო ერთ თვის განმავლობაში უამრავი რამ მოხდა კოალიციაში, რომელიც არ მინდოდა, არ მიხაროდა, ჩემგან არ იყო ინიცირებული, მაგრამ მოხდა. რა მოხდა და რატომ უნდა მოგცეთ ამ მრჩეველმა ხმა? ამის შესახებ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ვისაუბროთ, დაგველოდოთ. ოცდაათი პირდაპირ ეთერში ბრუნდება. ჩვენ შეკითხვებს დავით უსუფაშვილი პასუხობს. ბატონო დავით, საუბრობთ კოალიციაში მიმდინარე მოვლენებზე. საინტერესოა თქვენ აზრთა სხვადასხვაობა ახსენეთ და ანონსეთ, რომ იგივე პარლამენტში უნდა ელოდოს საზოგადოება ცხარე დებატებს და ეს ყველაფერი არის ძალიან კარგი და არის ის, როგორც უნდა იყოს და როგორც უნდა განვითარდეს ქვეყანა. საინტერესოა თქვათ, როგორი იქნება რესპუბლიკელების პოზიცია საკანონმდებლო ცვლილებაზე, რომლის თანახმადაც პრემიერ-მინისტრს უფლება მიეცემა თანამდებობაზე მუშაობის პარალელურად მონაწილეობა მიიღოს არჩევნებში. გაგიმხელთ საიდუმლოს და გეტყვით, რომ ამ თემას დიდი ხანია პირადად მე და ჩვენ რესპუბლიკელები ვსვამთ კოალიციაში, რომ ხალხო ეს თემა მისახედია. და ამას ვსვამთ არა დღეს,
რომელიმე გვარის და სახელის გამო, არამედ, რა ვიცი, თვეების წინ. Და ამ ინიციატივის ავტორი, თვალწინებით ინიციატორი, ბატონი ვახტანგ ხმალაძეცაა სხვებთან ერთად. Კეთქვით, რა შეასაქმე? Აქ სწორედ აქ გადის ზღვარი, აი პარტიული პოზიციები თუ რაღაც თქვათ სახელმწიფოებრივი პოზიციები, მოდი ასე დავარქმევდი. Იმიტომ რომ ერთი შეხედვით ჩვენ რესპუბლიკელებს უნდა გვაწყობდეს ის, რომ პრემიერ-მინისტრი და მისი პარტია არჩევნებში ერთად კარგად ვერ გამოვიდნენ. ხო, კონკურენტი იქნება სუსტი. Თუ პრემიერ-მინისტრი ანუ პარტიის ლიდერი ვერ გაუძღვება თავის პარტიას არჩევნებში. ძალიან პრაგმატულად ეს უნდა გვაწყობდეს. Მაგრამ ჩვენ არ ვუყურებთ საკითხებს ასე. ჩვენ გვინდა სახელმწიფოებრივი სისტემა იყოს გამართული და იმ გამართულ სისტემაში ქონდეს ჯანმრთელი კონკურენცია ყველასთან. ეხლა რატო ვლაპარაკობ ამაზე მე? ჩვენ 2013 წლიდან საქართველოში დავამკვიდრეთ სხვა მოდელი მართველობის და ცხოვრების. იქ სადაც პრემიერ-მინისტრი არის არა უბრალოდ სამეურნეო მუშაკი, როგორც ეს იყო უწინ, როდესაც საპრეზიდენტო მართველობა ქონდა და პოლიტიკური ლიდერი თავისი გუნდის იყო პრეზიდენტი და პრემიერ-მინისტრის როლი იყო განსაკუთრებული მნიშვნელობა და დაბალი. დღევანდელ ვითარებაში ეს ყველაფერი შეიცვალა და საპარლამენტო არჩევნებში პოლიტიკურ გუნდს უძღვება ლიდერი, რომელიც შემდგომ ხდება პრემიერ-მინისტრი და უკვე ახალი არჩევნების დროს ისევ გუნდის გაძღოლა უწევს მას. ასეთ ვითარებაში ის შეზღუდვა, რომელიც ჩვენს კანონმდებლობაში ჩარჩენილი იყო იმ დროიდან, როდესაც პრემიერ-მინისტრი არ იყო ასეთი თქვა ლიდერი და სხვანაირი დამოკიდებულება იყო, ჩვენ თვლით რას უნდა გასწორდეს. იმიტომ რომ საპარლამენტო მოდელი მართველობის თავის კლასიკური ფორმით არათუ იმას გულისხმობს, რომ პრემიერ-მინისტრს არჩევნებში მონაწილეობა უნდა შეეძლოს, არამედ იმასაც გულისხმობს, რომ პრემიერ-მინისტრი და მინისტრებიც იმავდროულად პარლამენტის წევრები არიან. კლასიკური საპარლამენტო მოდელი არის ზუსტად ეს, სადაც პრემიერ-მინისტრი და მინისტრები ხდებიან ადამიანები, რომლებიც პარლამენტში შევიდნენ და მერე გადავიდნენ აღმასრულებელ ხელისუფლებაში, ინარჩუნებენ მანდატებს. ჩვენ ასე შორს ჯერ არ გვინდა წასვლა, თუმცა შესაძლოა ესეც მოხდეს, მაგრამ ის აკრძალვა, რომ თუ პრემიერ-მინისტრი სურს თავის პოლიტიკურ გუნდს არჩევნებზე გაუძღვეს, ისე როგორც სხვა პარტიების პოლიტიკური ლიდერები ამას აკეთებენ, მაშინ ის უნდა გადადგეს პრემიერობიდან. ეს რას ნიშნავს? ეს არ არის ასე მარტივი ამბავი, რომ თქვათ, აი მინისტრი აღარ უნდა მინისტრობა და გადადგა. პრემიერ-მინისტრის გადადგომა ავტომატურ რეჟიმში იწვევს მთავრობის გადადგომას. მთავრობის გადადგომა რას ნიშნავს? რომ მე პრეზიდენტი ამავე მთავრობას ავალებს მოვალეობის შესრულებას, მაგრამ აი ამ გადადგომის აქტიდან ირთვება კონსტიტუციის მიხედვით სხვა საათი, რომელიც ნიშნავს ახალი მთავრობის ფორმირებას. ახლა წარმოვიდგინოთ ვითარება, რომ მივედით არჩევნებამდე, თქვათ აგვისტოა, პრემიერ-მინისტრმა გადაწყვიტა პოლიტიკური გუნდის გაძღოლა, იმიტომ რომ ის დაინტერესებულია იმაში, რომ თვითონ და თავისი გუნდი კვლავ რაც შეიძლება უკეთ იყვნენ წარმოდგენილი პარლამენტში. თუ ის ამარჩევანის წინაშეა, რომ ან პოლიტიკაში ყოფნა გააგრძელოს საომავლოდ, ან მთავრობაში ყოფნა, ეს არის არასწორი. იმიტომ რომ თუ ის გადადგა, მაშინ აი არჩევნებამდე თქვენ ახევრით ადრე, ორი თვით ადრე, როდესაც მთელი პარლამენტი ასევე საარჩევნო პროცესშია ჩართული, ჩვენ ვიწყებთ ახალი მთავრობის ფორმირებას. წარმოგიდგენიათ? ახალი მთავრობის ფორმირებას ჯერ ერთი შევძლებთ თუ არა, ეს არის საკითხავი ამ გაგანი არჩევნების დროს. მეორე, სადამდე ვიწყებთ ამ არჩევნებში ახალი მთავრობის ფორმირებას? მანამ, სანამ არჩევნების შედეგად ახალი მთავრობა არ შეიქმნება, ანუ კიდე ორ თვეში. ანუ ეს არის აბსურდი. Тоже შესაბამისად ეს იყო გასასწორებელი და ის ინიციატივა, რომელიც შეტანილია კიდე გეუბნებით, ძალიან ვიწრო გადმოსახედიდან, პარტიის გადმოსახედიდან. ოი, თუ ეს დარჩება, ეს შეზღუდვა, თავარი კონკურენტი პარტია ქართული ოცნება იქნება პრობლემის წინაშე. Ара батон, ასე არ უყურებთ ამ საქმეს. Ის რაც სისტემისთვის სწორია და გასაჯანსაღებელია, ამაში ექნება მხარდაჭერა ჩვენი მხრიდანაც, ვისიც არ უნდა იყოს ინიციატივა. ანუ ამ ინიციატივას რესპუბლიკური პარტია მხარდაჭერას გამოუცხადებს. ეს ინიციატივა ინიცირებულია რესპუბლიკური პარტიის მხრიდანაც. Ც. შესაბამისად. Ара, იმიტომ რომ, ესე იგი, ახლა გაგვახსენდა, არამედ იმიტომ რომ ამას დიდი ხანია ვსაუბრობთ, აი რატო არ მოკლედ. გასაგებია. ბატონ დავით, თქვენ დასვით შეკითხვა, სანამ რეკლამაზე გავიდოდით, რატომ უნდა დაგიჭიროთ მხარი ამ მრჩეველმა, ხომ? ამ ტიპის იყო, ანუ რატომ უნდა დამიჭიროს და შემდეგ უკვე ჩამოთვალეთ კონკრეტული ფაქტორები. საინტერესოა 2016 წლის არჩევნებზე
როდესაც შანსებზე საუბრობთ რესპუბლიკური პარტიის შანსებზე, პოლიტიკოსები, ექსპერტები, იგივე პოლიტოლოგების აზრი და პოზიცია იყოფა ორ ნაწილად. ერთი ნაწილი ფიქრობს, რომ რესპუბლიკურ პარტიას ბარიერის გადალახვა არ გაუჭირდება, მეორე ნაწილი ფიქრობს, რომ ბარიერის გადალახვა რესპუბლიკურ პარტიას გაუჭირდება. მაგალითად, იგივე თამაზ მეჭაურმა განაცხადა, რომ რესპუბლიკურ პარტიას ბარიერის გადალახვა არ გაუჭირდება, რადგან მისი თქმით თქვენ გყავთ დასაქმებული მომხრეები და ამ რესურსითაც გადალახავთ ბარიერს. თქვენი პოზიცია როგორია? ავშენებულ ვართ, ესე იგი, თუ იმდენი დასაქმებული ყავს ბარიერის გადალახვას დაახლოებით 80000 ამორჩეველი წირდება. 80000 კაცი ყოლია რესპუბლიკელებს დასაქმებული, ეს მე არ ვიცოდი. მე ამით დაინტერესდები, ეს საინტერესო სტატისტიკაა. მე რა თქმა უნდა ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, მაგრამ არ ვარ ზედმეტად თავდაჯერებული. რესპუბლიკურ პარტიას მოუწევს ძალიან სერიოზულ კონკურენტულ გარემოში თავისი ლელოს გატანა ამარჩევნებზე. რესპუბლიკურ პარტიას მოუწევს ამის გაკეთება იმ ვითარებაში, როდესაც 4 წლის განმავლობაში ჩვენ პარტიული, ასე ვთქვათ, პროპაგანდა არ გვიწარმოებია. ჩვენ ვიყავით კოალიციურ რეჟიმში, ჩვენ ვიყავით ქართული ოცნების ქუთქვეშ, ასე ვთქვათ. და ამიტომ დღევანდელი მდგომარეობა და დღევანდელი გადმოსახედიდან რა რეიტინგი გვაქვს და როგორ გვაქვს და ასე შემდეგ, ეს ცოტა არ იყოს პირობითი ცნებებია. მაგრამ კიდევ ვიმეორებ, მე ვარ დარწმუნებული იმაში, რომ ჩვენ შევძლებთ ამ ამოცანის შესრულებას, მაგრამ არ ვარ ზედმეტად თვითდაჯერებული, რომ უთხრა მოსახლეობას, რომ რა პრობლემა აბატონო, ერთს კი არა, სამ ბარიერს გადავახტებით თუ მოვინდოთ. ასე მარტივად არ არის საქმე. მარტივად არ არის საქმე არამხოლოდ იმიტომ, თუ ამ წუთის მდგომარეობით რესპუბლიკურ პარტიაში ვის და რას ხედავს ქართველი ხალხი და ამორჩეველი, არამედ იმიტომაც, რომ ზოგადად მომავალი არჩევნები იქნება თვისობრივად განსხვავებული არჩევნები. მომავალ არჩევნებში ქართველი ამორჩეველი იქნება უპრეცედენტოდ მომთხოვნი პოლიტიკური პარტიების და პოლიტიკური ლიდერებისადმი. ეს მოიტანა იმ პოლიტიკურმა თავისუფლებებმა, რაც ბოლო წლებში აშკარად იქნა მიღწეული. მეტი შეიძლებოდა, ასე შეიძლებოდა, ისე შეიძლებოდა, ეს ყველაფერი განსახილველია, მაგრამ სრულიად აშკარაა, რომ ამორჩეველი ისე მარტივად არც ადმინისტრაციული რესურსის პრესინგის ქვეშ მიიღებს გადაწყვეტილებას, ვერც პოპულარული ლიდერებით და აი რაღაც ისეთი სასწაულების შემოქმედების იმედით მოიხიბლება. თუ არა, თავარია ამორჩეველს ჰქონდა საშუალება ამ 4 წლის განმავლობაში საკმაოდ მრავალფეროვანი მედია გარემოს პირობებში ძალიან ისე დეტალურად ედევნებინა თვალი მიმდინარე პროცესებისადმი და ამიტომ ამორჩეველს ძალიან გაცილებით მეტად და უკეთა აქვს საკუთარი აზრი, ჩემი აზრი ჩამოყალიბებული, ვიდრე ეს ჰქონდა უწინ. ამ პრობლემებს, ამ სირთულეებს ჩემი აზრით უნდა ხედავდეს ნებისმიერი პოლიტიკური ძალა, მათ შორის ჩვენი კოლეგები ქართული ოცნებიდან, რომლებსაც ხშირად არასწორი წარმოდგენა აქვთ იმაზე, რომ რაღაცნაირად ბიძინა ივანიშვილის მადლი მხოლოდ მათზე გადავიდა და ეს იქნება საკმარისი არჩევნებში გასამარჯვებლად. ეს ასე არ იქნება, ეს ყველამ, ვისაც ოდნავ წარმოდგენა აქვს პოლიტიკურ ცხოვრებაზე, ეს კარგად იცის. განსაკუთრებით ხელისუფლებაში მყოფი პოლიტიკური ძალისთვის, მათ შორის რესპუბლიკელებისთვის, იქნება უფრო ისეთი კითხვები, რომ აბა კონკრეტულად, აი ეს რატო ვერ გაკეთდა? იმიტომ რომ სანამ იმის თქვას მოასწრებ, რა გაკეთდა, თქვათ, რამდენი კილომეტრი გზა დაიგო, რამდენ სოფელში გავიდა გაზი, რამდენით გაიზარდა ხელფასი, პენსია, რამდენით გაიზარდა სამუშაო ადგილი ამა თუ იმ რეგიონში, რამდენით შემცირდა პატიმრების რაოდენობა და რეპრესიები და ასე შემდეგ. ამას სანამ ილაპარაკებ, დგება იქ კითხვა. კი, მარა ჩემს ოჯახში ჩემი შვილო ჯერ ისევ დაუსაქმებელია? და ამ კითხვაზე პასუხი, რა თქმა უნდა, ხელისუფლების წარმომადგენლებს მეტად მოეკითხება ვიდრე ოპოზიციას. ამიტომ იქნება ეს სირთულეები, მაგრამ ჩვენ დარწმუნებული ვართ ერთ რამეში, რომ რესპუბლიკური პარტიის ასე ვთქვათ, ამორჩეველი, რომელიც უმძიმეს პერიოდებში და ძალიან მძიმე პერიოდებშიც კი იყო ჩვენი ერთგული, იმიტომ რომ ჩვენში ხედავდა კვალიფიციურ, პატიოსან სახელმწიფოზე მოაზროვნე ძალას, რომელიცაც კანონის უზენაესობა, დემოკრატია, ადამიანის უფლებები, ევროპა, ნატო, ეს არის არა წარმოადგენელი თუ როგორც ოპოზიცია. მე პასუხისმგებელი ვარ ყველაფერზე, რაც მოხდა დღემდე. ამიტომ ის, რაც ქართული ოცნების ხელისუფლების პერიოდში მოხდა, რესპუბლიკურ პარტიას აქვს და ექნება კითხვები, ექნება პასუხები. ანუ მიიღებს კითხვებს და ამაზე ექნება პასუხები. ჩვენ გვიქნებით ძალიან პატიოსანი ამორჩეველთან. შეცდომები ჩვენ შესაძლოა ერთად დაუშვით ჩვენს კოლეგებთან ერთად. შესაძლოა არის საკითხები, რომელშიც შეცდომის დაშვება ჩვენ
ვერ ავიცილეთ თავიდან მიუხედავ მცდელობისა. შესაძლოა არის საკითხი, რომელშიც თქვენმა ჩათვალონ, რომ ჩვენს გამო იყო შესაძლებელი. განაცხადეთ, რომ ბიძინა ივანიშვილის მათემი მხოლოდ ქართულ ოცნებაზე პარტიაზე გადავიდა. აი ეს ყველა ასე არ ფიქროს ხოლმე, ზოგს ასე მარტივად წარმოუდგენია. ანუ თქვენ საინტერესო, ანუ აღარ არის ბიძინა ივანიშვილი თქვათ ანგარიშ გასაწევი ძალა, თუ თქვათ მისი რეიტინგით ისარგებლობს ან ისარგებლებს მხოლოდ ქართული ოცნება და რომ ამ თემაზე ექსკლუზივი არც ერთ პოლიტიკოს, არც ერთ ქართულ ოცნებას, არც ერთ პარტიას არ აქვს, იმიტომ რომ ანუ კოალიციის სხვა სუბიექტებზეც გადავიდა. ბიძინა ივანიშვილის პროექტის, ასე ვთქვათ, თავგამოდებული მხარდამჭერები ვიყავით რესპუბლიკელებიც, ეროვნული ფორუმის და სხვაებიც. ამიტომ ის რაც გაკეთდა, იმ გაკეთებულში ყველა სულილია. ახლა ამაზე ესე ვთქვათ, ის ეს ჩემი გაკეთებულია, აი შეროხელი არ შეგეშალა, მე ვეძავ გაკეთებული. ეს შენი გაკეთებული ხელი რომ არ შეგეშალა, ასთა სხვადასხვაობა რომ არ ყოფილიყო. საინტერესოა, წინა საარჩევნო პერიოდია, რესპუბლიკური პარტია არსებული მოცემულობის გათვალისწინებით, ანუ რაც ხდება თქვენთან მიმართებაში, იგივე ეროვნული ფორუმი ტოვებს კოალიციას და უკვე გავიდა კოალიციიდან უმრავს ხმებიც ამ შემდეგ. ის რაც მოხდა ამ დრომდე, ანუ დღევანდელ დღემდე, ის რეფორმები, რომელიც შესაძლოა ნაწილი არ არის პოპულარული. ხომ არ დაბრალდება, ხომ არ უნდა ელოდოს იგივე ამომრჩეველი, რომ დაბრალდება მხოლოდ ქართულ ოცნებას, პარტია ქართულ ოცნებას? იცით, რეალობაში ასე არ ხდება ხოლმე. თუ ვთქვათ, აი ანუ ეს პოლიტოლოგებს, გარკვეულწილად პასუხისმგებლობის აცილება არაპოპულარული რეფორმების. არა, პირიქით. დამისახელეთ არაპოპულარული რეფორმა და მე მზად ვარ გითხრათ რა და როგორ და პასუხისმგებლობა, მაგალითად ანტიდისკრიმინაციული კანონმდებლობა, ანუ ის რომ საქართველოს მოქალაქეები არიან თანასწორნი, ვართ თანასწორნი, მიუხედავად ამისა. ეს რაღაც გაგებით იყო არაპოპულარული რეფორმა თავის დროზე. ამ არაპოპულარ თუ ეს იყო არაპოპულარული ვიღაცის თვალში, რაღაც ნაწილისთვის, ამ ის რომ ეს რეფორმა გატარებულიყო, ამისთვის ერთნაირად იღვაწა ძალიან ბევრმა ადამიანმა. ეხლა საკითხს არ ვიხილავთ, თუ განვიხილავთ შეიძლება დეტალებში ჩავიდეთ, ხო, რომ ასე იყო თუ ისე იყო. არა, იმიტომ რომ ბევრი რეფორმა გაკეთდა. მაგალითად, პროკურატურის სისტემაში გაკეთდა რეფორმა. უშრობის სისტემაში გაკეთდა რეფორმა. ჩვენ თვლით, რომ ეს არის რეფორმის დასაწყისი. შეიძლება სხვა თვლის, რომ უკვე დასრულდა და აგერ ესე იგი ცოტაღაა გასაკეთებელი. ჩვენ თვლით, რომ ეს იყო ნაბიჯების სწორი მიმართულებით, მაგრამ უარამი რამეა გასაკეთებელი. უამრავი რამეა გასაკეთებელი იმის, რომ თლიანად, მაგალითად, უსაფრთხოების სისტემა თლიანად და ბოლომდე იყოს ქვეყნის უსაფრთხოების სისტემა და არა ხელისუფლების ან ამათუმ პოლიტიკური ძალის. დღეს მივდივართ სწორი მიმართულებით, არა. მხოლოდ ხელისუფლების როცა იყო, კარგად გვახსოვს და მაშინ ქვეყანაში რა ხდებოდა. ვანო მერაბიშვილის ხელისუფლებაში ეს სისტემა მთლიანად იყო არათუ ხელისუფლების, არამედ ერთი ადამიანის უსაფრთხოებაზე და კარგად ყოფნაზე ორიენტირებული და აქედან მოდის გირგვლიანები და უამრავი სხვა რამ. ჩვენ გადავდგით ძალიან სერიოზული ნაბიჯი. გავყავით ეს სისტემები ერთმანეთისგან, გავაკეთეთ ანგარიშვალდებულების მექანიზმი. უშრობის სამსახურის ხელმძღვანელი პარლამენტთან ანგარიშით მომბძანდა, პარლამენტი ვერ შევკრიბეთ, რომ მოგესმინა სამწუხაროდ. ეს სერიოზული წინგადადგმული ნაბიჯებია, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მორჩა. იმიტომ რომ ჩვენ გვინდა ევროპულ დონეზე მივიყვანოთ ეს ყველაფერი. ევროპულ დონეზე სასამართლოც მისაყვანია, პარლამენტიც მისაყვანია. მაგალითად, იგივე პარლამენტთან დაკავშირებით, როგორ შეიძლება არ გქონდეს კითხვები და პრობლემები იმასთან დაკავშირებით, რომ კი კოლეგების სერიოზული ნაწილი, ესე იგი პარლამენტში მოხვედრაზე არის დიდი ამბავი, მაგრამ მე პარლამენტში მუშაობაზე არის უფრო პატარა ამბავი. ანუ პარლამენტი სამუშაო ადგილია. ამიტომ პარლამენტში ჩვენ გვჭირდება მუშა ადამიანები. რესპუბლიკელი ხვებით. ვისხედავთ მომავალ პოლიტიკურ პარტნიორად, ბატონ დავით, ანუ ვინ არის ის პოლიტიკური ძალა, ვისთანაც რესპუბლიკური პარტია თანამშრომლობას ისურვებს, ასევე უნდა კითხოთ აუცილებლად, გავრცელდა ეს ინფორმაცია, ძალიან ბევრი დაიწერა, რომ შესაძლოა რესპუბლიკური პარტია და ნაციონალური მოძრაობა ერთად ვიხილოთ. რამდენად რეალისტურია? ეს ინფორმაცია პირველად ნახე დღეს, იმიტომ რომ ეს ის ინფორმაცია, რომელიც მე მგონი არ ჩამოსულა გარკვეული მედია საშუალებების, ვთქვათ, პრიორიტეტებიდან, იმიტომ რომ სულ იყო ეს ლაპარაკი. აი ეხლა იქნება ის, რომ ნაციონალური არჩევნების. არა, ხო და მაგას მომ ეს არ არის ახალი თემა, თქო, მაგრამ მაგას გეუბნებით, თორე გასაგები ახლა ამ არჩევნების წინ კიდე 1000 რამ შეტრიალდება და შემოტრიალდება. ჩვენ რომ ნაციონალებთან ურთიერთობა გვდომებოდა, ესე იგი ჩვენზე ახლოს არც ერთი პოლიტიკური ძალა არ იდგა მათთან 2060 წელს. ის პრობლემები, რომელიც ჩვენ 2004 წლის ივნისში დავაფიქსირეთ,
Dai mașin, ce ni zamosula, heli suflevi da nico, zamosula. De am berzen șiuli, mașin, comitet, schem, tabș domare, comare, zamovi, da, comitet, da, cu el, cu el, posti, da, zamovi, da, mitoro, orieta, sotric, lisiuni, sidan, ce ni gamovat, schade, tro, ahlave, da, dres. Iudivat opoziție, și mitoro, ak, kadzleba, da, opna, ce ni ce uzlebeli. Amitom, dreondel, domare, ubit, me. Am tema zvrlo seriozno tarski bi sa ubrebdi. Vetski bi sa ubrebdi. Nacionalno mozdravobas tavisi gzak, tavisi tuitia, tavisi mearuci rak. Icit, me martla, martla gul spelat geunevit rov. Ise midi sakme, da me miharia rom ase midi sakme. Rom, a e sakit hi upro amok čevlis gada sa cpete iknema vidre čemi da anu inme liderebis. Da rato getuit. Intoro, programe bidan, da hedue bidan, gamon dinare. Romeli მიმართულების ძალებიც მიიღებენ იმდენ ხარდაჭერას, რომ მათი ერთობით მომავალი სახელმწიფო სისტემა შედგება, აი იქ ვიქნებით ჩვენ. Ახლა თუ მე არ ვიცი, თუ ქართველმა ხალხმა გადაწყვიტა, რომ იცით რა, რაც 25 წელი დამოუკიდებლობიდან, მანამდე 200 წელი ჩუმად სამზარეულოებში და იმის წინ კიდე არ ვიცი, საუკუნეები, რაც იყო ქართველი ერის და ჩვენი ხალხის გამოჩენილი მოღვაწეების Neba, natura, eronuli proiecti, rom ce am copilul ca uite, Europul, creștinul, civilizația, organul, națiile. Tu, raime, mizezit, când ați spus, ha, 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 partnerul urtiertobas. Ca să cebia. Amasova și dres sota Adria am temem de saubari, dar e trames că tu știi lui Bagudrovicilor, a gada cu ce mă gram. Rogorme, rodisat se Europa zeu saubrob, rodisat se agat semem saurot. Ce nu da dava srulot ima și șegibri, rogor argat urtau tertmaneț. Ai ciup și șegibri. Arceunebi, imitoc iar imarte barom. Me vin me dava marți, hoda iz gavanat guru. Anu, oela peri me da, ara peri schoas. Arceune vi mitom imarteba, rom gavi got, halhi sazri, tkven amdeni hart, me amdeni var, iski de imdenia, anu, chiar una gavanat gurdet, cven cven adgilunda moguecinos. Dai moceni li adgilindan gavam dinare, vede gavak zelo, tschore, ban sahelus lui o coaliție, și anu poziție. Magram, tu sulimis gan sta și viknevit. Lui ჩვენი მოჩენილი ადგილი. Შეიძლება არ აღმოჩნდეს საკმარის იმისთვის, რომ ჩვენ თავები გადავეჩინოთ ციხეში აღმოჩნდებით გაყრიან სამსახურებიდან იმის გამო, რომ მაგალითად ხვალ რესპუბლიკური პარტია რადგან არჩევნებში აღარ აპირებს ქართულოცნებასთან ერთად მონაწილეობას, თქვათ თუ კი სადმე რესპუბლიკელი მუშაობს თვითმართველობაში ან სადმე იმას უცებ დაითხოვენ. Ან რესპუბლიკელი იზავს ამას, თქვათ რესპუბლიკელი მინისტრი ხვალ დაერევა სხვა პარტიის წარმომადგენელს და ეტყვის, რომ ახლა თქვენ გაიწიეთ. Ეს უბედურება იქნება. Ასეთი არც არჩევნები გვინდა, არც კოალიცია გვინდა და არც პარტია გვინდა. Ეს ეპოქა გონია რომ დასრულდა. Ხელ შეუწყობთ რომ დასრულდეს. Გონიას თუ დასრულდა ბატონ დავით. მე მჯერა რომ დასრულდა, მაგრამ კიდე მინიმუმ 4 მილიონმა ქართველმა უნდა დაიჯეროს ეს. Და მე დარწმუნებული ვარ, რომ უბრალესობას ჯერა. ბატონ დავით, ძალიან მოკლედ რომ იპასხოთ, რამდენიმე წუთია უკვე ჩვენთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა. Ანუ განვითარებულ დემოკრატიულ ქვეყნებში ზოგადად კოალიციები იქმნება იმ პარტიებისგან, რომლებიც არჩევნებში ბარიერს გადალახავენ, ხომ? საინტერესოა, გამარჯვების შემთხვევაში, ბარიერის გადალახვის შემთხვევაში, ფიქრობთ თუ არა კოალიციის შექმნაზე? Პარტია, რომელიც არჩევნებში მიდის იმისთვის, რომ მე ახლა უნდა მოვიპოვო რამოდენიმე მანდატი და მე აუცილებლად ოპოზიციაში უნდა ვიყო, ეს არ არის პოლიტიკური პარტია. Ეს იგივეა, რომ ბიზნესში შედიოდე იმისთვის, რომ მოგება არ კონდეს. Ან აი ახლა ტელეთერი ხო გაქვთ, ახლა ყველაფერს აკეთებდით იმისთვის, რომ რაც შეიძლება ნაკლებმა მაყურებელმა გიყუროთ. Ანუ აი თან ეუბნებით მიყურეთ და თან ცდილობთ, რომ არ გიყურონ. მოკლედ პოლიტიკური პარტიის არსი ეს არის, რომ მას სურს დადებითი გავლენა მოახდინოს საზოგადოებაზე. ამიტომ ჩვენ ვიქნებით განწყობილი იმისთვის, რომ მომავალ პარლამენტში მოძებნით პარტნიორებს, ან პარტნიორები მოგზებნიან, ან ერთმანეთს მოძებნით. Ანუ კოალიციის შექმნაზე გიფიქრიათ? ბარიერის გადალახვის შემთხვევაში. Გამარჯვებით. ბარიერის გადალახვის შემთხვევაში აგერ ვიქნებით თქვენი ესეი კონსულტანტი, თუ კიდე ესე იგი რამეში ინმეს გამოვადგენთ. ბარიერის გადალახვის შემთხვევაში კიდევ მეორებ რესპუბლიკური პარტია, ესე როგორც ნებისმიერი პარტიანოში მონაწილე პარტია, იქნება განწყობილი იმისთვის, რომ იყოს ხელისუფლებაში. Ეს გამოვა, გამოვა, არ გამოვა, არ გამოვა. Რესპუბლიკელებთან დაკავშირებით ეს თემა ძალიან ისეთი მარტივი თემაა.
Dobrom, arsebobis, avitsi, titkis 40 წლის განმავლობაში, სულ აგერ 3 წელიწად ნახევარია ვართ ხელისუფლებაში და კიდე 5 თვე ვიყავით სააკაშვილთან ერთად 2004 წელს. ნახოს, ნახოთ. დანარჩენი სულ ოპოზიციაში ვართ და ესე იგი ამასაც აქვს თავისი ხიბლი, მე მინდა გითხრათ. ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები, ფაქტორი ძალიან საინტერესო პროცესები გველის წინ. ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვეთმეთ, რომ 2030 შეკითხვებს დავით ოსუფაშვილი პასუხობდა, ახლა რეკლამა, რეკლამის შემდეგ უკვე ზვიად თხელიძის საავტორო რეპორტაჟი დაგველოდეთ.